საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობა 2023 წელს არათანაბარი იყო. ასე იწყება ავტორიტეტიანი ორგანიზაცია Human Rights Watch-ის ანგარიშში საქართველოს შესახებ. შესავალშივე წერია, რომ გასულ წელს ქვეყნის ხელისუფლება შეეცადა მიიღო კანონი უცხოური გავლენის აგენტის შესახებ, რაც გამოხატვის თავისუფლებას შეზღუდავდა. Სწორედ გამოხატვის თავისუფლება ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რასაც უფლებადამცველი ორგანიზაცია დიდ ყურადღებას უთმობს. 7 მარტს მიუხედავად საზოგადოების დიდი წინააღმდეგობისა, ქართულმა ოცნებამ პირველი მოსმენით ნაჩქარევად მიიღო კანონპროექტი უცხოური გავლენის აგენტის შესახებ. ორდღიანი მასიური საპროტესტო აქციების შემდეგ მართულმა პარტიამ უკან დაიხია იმ მოტივით, რომ მათ საზოგადოებას სათანადოდ არ განუმარტეს ეს ინიციატივა. მთავრობის მტრული რიტორიკა სამოქალაქო საზოგადოების მიმართ კი გაგრძელდა მთელი წლის განმავლობაში. სექტემბერში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დაიწყო გამოძიება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსებული პროექტის შესახებ, რომელიც მათი განმარტებით მიზნად ისახავდა აქტივისტების რეკრუტირებას სამოქალაქო არეულობის წაქეზებისა და საქართველოს ხელისუფლების დასამხობად. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ კატეგორიულად უარყო ეს ბრალდებები. საქართველოს უსაფრთხოების სამსახურებმა ათეულობით აქტივისტი დაკითხა. Human Rights Watch-ი გასული წლის ანგარიშში საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან ძალაუფლების ბოროტად გამოყენებასა და მათთვის დაკისრებული მოვალეობის არაჯეროვნად შესრულებაზე წერს. სპეცრაზმმა გამოიყენა წყლის ჭავლი და დიდი რაოდენობით ცრემსადენი აირი, ათასობით მშვიდობიანი დემონსტრაციის დასაშლელად, რომლებიც სპონტანურად შეიკრიბნენ უცხოური გავლენის აგენტის კანონპროექტის გასაპროტესტებლად. სახალხო დამცველის აპარატმა განაცხადა, რომ ეს ზომები იყო არაპროპორციული და არასაჭირო. სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა, რომელიც სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს იძიებს, საპროტესტო აქციების დროს პოლიციის ქმედებებზე გამოძიებაც დაიწყო. მას შემდეგ, რაც უწყებაში 124 საჩივარი შევიდა სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების შესახებ. იანვრიდან ოქტომბრის ჩათვლით სულ 1775 საჩივარია შედგენილი სამართალდამცველების მხრიდან ძალადობის საქმეებზე. ავტორიტეტიანი უფლებადამცველი ორგანიზაცია ყურადღებას უთმობს საქართველოში მედიის უფლებებს. საუბარია ჟურნალისტურ საქმიანობაში უკანონო ჩარევის ფაქტებზე. მოყვანილია ტელეკომპანია ფორმულას თანამშრომლის ცემის ფაქტიც. ანგარიშში მოხდა საქართველოს პარლამენტის მიერ მედიის აკრედიტაციის შესახებ მიღებული ცვლილებები. თებერვალში პარლამენტმა მიიღო ახალი შემზღუდველი რეგულაციები მედიის აკრედიტაციის შესახებ, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად საშუალებას აძლევს ხელისუფლებას აუკრძალოს ჟურნალისტებს პარლამენტში დეპუტატებისთვის კითხვების დასმა, თუ კი ისინი უარს იტყვიან ინტერვიუზე. ჩინოვნიკებმა ცვლილებების გასამართლებლად მედიის მიერ დეპუტატების სავარაუდო შევიწროება დაასახელეს. ამ წესის მიღების შემდეგ პარლამენტმა კრიტიკული მედიის 9 ჟურნალისტს შეუჩერა აკრედიტაცია. ჟურნალისტების თქმით, ეს მათი კრიტიკული კითხვების გამო მოხდა. Human Rights Watch ქვეყანაში შრომის უფლებებსაც წერს. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ზოგიერთი საკანონმდებლო ნორმის გაუმჯობესების მიუხედავად შრომის უფლებების შესახებ მდგომარეობა კვლავ შემაშფოთებელია. უფლებადამცველი ორგანიზაცია იმ გაფიცვებისა და პროტესტის შესახებ წერს, რომელიც 2023 წელს საქართველოში უკეთესი სამუშაო პირობების გამო მიმდინარეობდა. ავტორიტეტიანი უფლებადამცველი ორგანიზაცია 2023 წლის 8 ივლისს თბილისში ჩაშლილ პრაიდ ფესტივალზე წერს, რომელიც ულტრამემარჯვენე მოძალადე ჯგუფების ორგანიზებით გაუქმდა. დოკუმენტში წერია, რომ სიძულვილის გამომხატველმა ჯგუფებმა ფესტივალისთვის განკუთვნილი ტერიტორია პოლიციის თანდასწრებით გაძარცვეს და დაარბიეს. ანგარიშში ნათქვამია, რომ ხელისუფლებამ ძალადობრივი ჯგუფები ვერ შეაჩერა, მიუხედავად იმისა, რომ მათ ფესტივალის დარბევის შესახებ წინასწარ განაცხადეს. და ბოლოს, Human Rights Watch-ის ანგარიში საქართველოს შესახებ თავდება ევროკომისიის მიერ განსაზღვრული 12 რეკომენდაციით, სადაც ნათქვამია, რომ ამ პრიორიტეტებიდან საქართველოს ჯერ მხოლოდ 3 აქვს შესრულებული. ამ დოკუმენტში მოყვანილია ევროკომისიის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია საქართველოსთვის, რაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკის ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან შესაბამისობას ეხება. ნანუკა მეშველაშვილი, ევრონიუს ჯორჯია.